აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილე და საერთაშორისო კონფერენცია ბათუმში. მასშტაბური ორდღიანი ფორუმი დღეს გაიხსნა საქართველოს ადგილი, რომ ევროპულ ოჯახშია ეს დღევანდელი დღის მთავარი გზავნილი იყო. ქვეყნის პირველმა პირებმა კონფერენციის მონაწილეებს კიდევ ერთხელ უთხრეს, რომ საქართველო ევროპული ოჯახის ნაწილია და ამ გზაზე ევროკავშირის მტკიცე მხარდაჭერა სჭირდება. დღევანდელი დღის ყველაზე ემოციური წუთები კი ევროპული საბჭოს პრეზიდენტის სიტყვები აღმოჩნდა, როცა ვამბობს საქართველოს უგულისხმო თავისუფლებას, სიამაყეს, მამაცობას. ასე მიმართა დონალდ ტუსკმა მონაწილეებს და ვაჟა ფშაველას ცნობილი პუბლიცისტური წერილიდან, რომელიც კოსმოპოლიტიზმსა და პატრიოტიზმს ეხება, ციტატა ქართულ ენაზე წაიკითხა. სოფო ხანაშვილს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. სოფო, გისმენთ. აწლიანი მუშაობის შეჯამება, გამოწვევები და ასევე პერსპექტივები, თუ როგორ შეუძლიათ აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ ქვეყნებს უფრო მეტად დაუახლოვდნენ ევროკავშირს. აწლიანი გადასახედიდან დღეს არაერთხელ აღინიშნა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმა ეს არის წარმატებული პროექტი და ამ პროექტში ლიდერის პოზიცია უკავია სწორედ საქართველოს. დღეს ასევე აღინიშნა არაერთხელ და ხაზგასმით, რომ ევროკავშირთან დასაახლოვებლად ერთ-ერთი გზა გადის სწორედ სექტორული თანამშრომლობის გაღრმავებაზე. ითქვა ისიც საქართველოს შემთხვევაში, რომ ევროკავშირამდე მისასვლელი გზა აუცილებლად გულისხმობს ასოცირების შეთანხმების სრულყოფილ იმპლემენტაციას. აქვე გეტყვით იმასაც, რომ დღეს სიტყვით გამოსვლისას არაერთი მხარდამჭერი განცხადება გაკეთდა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფების. ითქვა ისიც, რომ საქართველომ 10 წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა და დღესვე პრემიერ-მინისტრმა სიტყვით გამოსვლისას ევროკავშირისგან მოითხოვა, რომ ოკუპაციისა და სიღარიბის დასაძლევად დამატებითი ფინანსური მექანიზმები შეიქმნას. ზოგს გონია, რომ ნამდვილი პატრიოტიზმი ეცინა აღმდეგობა კოსმოპოლიტიზმს, მაგრამ ეს შეცდომა. ხოველი ნამდვილი პატრიოტი კოსმოპოლიტია, ისე როგორც ხოველი გონიერი კოსმოპოლიტი პატრიოტია. ვაჟა ფშაველა პოლონური აქცენტით ევროპის საბჭოს პრეზიდენტის განიმის დაასტურათ, რომ ჭეშმარიტი პატრიოტი კოსმოპოლიტია და პირიქით. დონალდ ტუსკის ქართული, ქართველი კლასიკოსის ამ ციტატით არ დასრულებულა. დამო უკიდებელ და თავისუფალ საქართველოს გაუმარჯოს. დამოუკიდებელ და თავისუფალ საქართველოს ამ ტრიბუნიდან დონალდ ტუსკმა ერთი მთავარი რჩევაც მისცა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის გზავნილი ერთიანობის აუცილებლობა შეეხებოდა. აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილესადმი მიძღვნილ საერთაშორისო კონფერენციაზე ტუსკმა ვრცლად ისაუბრა საქართველოსა და ევროსაბჭოს მიერ განვლილ გზაზე, უსაფრთხოების მიმართულებით ქვეყნის წინაშე მდგარ გამოწვევებსა და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივაზე. ძალიან ბევრი კითხვა ისმის აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალთან დაკავშირებით. თქვენი ევროკავშირში გაწევრიანება არ არის ერთადერთი შეკითხვა, მაგრამ მოდით ნუ დავმალავთ იმ ფაქტს, რომ ეს შეკითხვა კვლავაც რჩება დღის წესრიგში. არის ძალიან ბევრი ადამიანი ევროკავშირში, რომელიც ეჭვით უყურებს ამ გაფართოებას. მე ასეთი ეჭვები არ მაწუხებს. მინდა გითხრათ, რომ ასეთი პროცესები ერთ დღეში არ ხდება და ერთიანი გეგმა ყველაზე ვერ გავრცელდება და ყველასთან ერთნაირად ვერ იმუშავებს. აუცილებელია დე-ფაქტო სოლიდარობა ამ ქვეყნებს შორის. გულით მინდა ერთი რამ გითხრათ, მე როგორც ევროსაბჭოს პრეზიდენტმა და როგორც პოლონელმა. ჩემთვის საქართველო არა მხოლოდ მნიშვნელოვანი პარტნიორია ევროკავშირისთვის, არამედ როცა მე ვამბობ სიტყვა საქართველოს, მე გულისხმობ თავისუფლებას. როცა მე ვამბობ საქართველოს, მე გულისხმობ სიამაყეს. როცა მე ვამბობ საქართველოს, მე გულისხმობ მამაცობას. თქვენ პატარა ქვეყანა ხართ, მაგრამ უდიდესი ერი. თქვენ მიაღწიეთ შეუძლებას, იმიტომ რომ თქვენ ყველანაირი განსხვავების მიუხედავად ერთიანი მიზნის ირგვლივ გაერთიანდით. თქვენ ააშენებთ თავისუფალ სახელმწიფოს, თქვენ გააოცეთ ევროპა და მთელი სამყარო. მე მოგმართავთ თქვენ, არავის მისცეთ უფლება რომ დაგხონ. ყოველთვის იყავით ერთიანი, როგორც ერთი დიდი ევროპა. საქართველოს ადგილი, რომ ევროპულ ოჯახშია, ეს დღევანდელ კონფერენციაზე ქვეყნის ყველა პირველი პირის მთავარი გზავნილი იყო. პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე და პრეზიდენტი კონფერენციის მონაწილეებს შეახსენებდნენ, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი არა უბრალოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, არამედ ქვეყნის ცივილიზებული არჩევანია და რომ საბოლოო წერტილამდე მისასვლელად საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერა სჭირდება. პრემიერ-მინისტრმა ამავე ტრიბუნიდან ევროპას უთხრა, რომ ქართულ საზოგადოებაზე ფორმაციული ეფექტის მქონე რეფორმების განსახორციელებლად საქართველოს ფინანსურ ინსტრუმენტებზე წვდომა სჭირდება.
Президент Туск, мы ехет чеми гуцрфели мадлиере бада дапасе ба им даугалавит сути садат амистуис. Рад сакартулу сада зогадат европистуис гигвацият. Диди мадлоба, зурпасо мегобребо. Сакартулус европули арчевани арарис убрало политикори гадацкотилеба. Эс арис халхидан цамосули. Картуле бисмирга кетебули арчевани да эс арчевани цивилизациурия. Асоцире бишетахмеба сакартулус историяши сайт апо молена дагибечдеба. Таку ханас миссемс мисс дирцуло джахши дабруне бишесад злеблобас. Чонис пхрю задвард гавагдзелот метис кетеба, тумца джерит куэнзия. Ахали механизме бия шемотавозебули, ахали самизне ориентиребис дасахуистуис, да чемпиони куэгнис, сакартулос, ахали шедегебис мисахцеват. Даскунис сахит, мхолод эрцуитхуй, сакартулос танертад Европа упродзлиерия, да рогурт сакартулоши амбобен, зала эртобашия. Самасит лицин картолма элчма, Сулхан Саба Орбелиан ма Европис карзе да агакуна. Иги оцнебобда сакартолос суверенитетис ара даму укидеблобис дацвазе, ма сурда политикури да финансури дахмареба етхова самшоблос гарасарченат. Самасит ли шемдегес история исев меордеба сакартолок лаустилобс гахтес Еврокавширис цеври да мас исев жирдеба дахмареба. Агунишнаут ра агмосавлет партнеробис атит лис юбилес мишнаовани агунишнаут ром болу атит лис ганмалубаши чуен агмосавлет партнеробис инициативис потенциалис уметесинацили гамовигенет ваджробис. Მეურნეობის განათლების სფეროში, ადამიანების თავისუფლად გადაადგილებისთვის, უსაფრთხოების და დემოკრატიული გარდაქმნისთვის. აღმოსავლეთ პარტნიორობა ეფექტური ინსტრუმენტია საქართველოსთვის და ქვეყნის ევროკავშირთან დაახლოებისათვის. პროდასალური ორიენტაცია კვლავ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მტკიცე არჩევანია. დასავლეთ დემოკრატიულ სივრცეში ინტეგრაცია საქართველოს ისტორიული, პოლიტიკური და ღირებულებებზე დაფუძნებული არჩევანია, რაც სათანადოდ აისახება საქართველოს კონსტიტუციაში. პატივცემულო პარტნიორებო, გახლავართ რა პარლამენტის თავმჯდომარე ვალდებული ვარ საკუთარი ხალხის ხმა მოგაწეროთ. დემოკრატიის უსაფრთხოებისა და მიღწევების ამ დონეზე მტკიცე ეკონომიკური მხარდაჭერაა საჭირო. ჩვენ გვჭირდება ევროკავშირის მხარდაჭერა უსაფრთხოებისა და მდგრადობის უზრუნველყოფის მიზნით. ჩვენ გვწამს, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი და ევროკავშირთან ჩვენი პარტნიორობა უნდა გადავიდეს ხარისხობრივად ახალ დონეზე. Дадга дро ром ахали курси давицхот чвен суртиертобებში партнёробаში მოგესალმებით არა როგორც პროევროპული არამედ ამაყი ევროპელი ერის პრეზიდენტი ქვეყანა რომლის კულტურა და ცივილიზაცია მკაფიოდ ევროპულია ჩვენი პოლიტიკა ევროპულია ჩვენი მოსახლეობის 80% მხარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანების მიზანს ჯერ კიდევ სირთულეების პერიოდში ერთი მახასიათებელი შეუცვლელი რჩება ჩვენი ურყევი თავდადება კვლავ შევუერთდეთ ევროპულ ოჯახს. Ჩვენ გვჭირდება მედიაცია, ევროკავშირის დახმარება, რომ გაერთიანდეს ჩვენი ქვეყანა. გვჭირდება ევროენთუზიაზმი, რომ ევროპასაც ახალი სულისკვეთება შევძინოთ. თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება, რომ გავიაროთ ეს რთული პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმები, რომ მივიდეთ იმ წერტილში, სადაც მივდივართ და თქვენთან ერთად ვიყოთ ევროკავშირში. საერთაშორისო კონფერენციას არც მთავარ გამოწვევაზე, რუსულ ოკუპაციაზე საუბრის გარეშე ჩაუვლია. პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ერთიანობის და ნაკლები შეცდომების შედეგი საქართველოს ტერიტორიიდან რუსული ბაზების გასვლა იქნება. მთავრობის მეთაურმა კი სტრატეგიულ პარტნიორებს კიდევ ერთხელ უთხრა, რომ ქვეყანას ყოველდღიურ რეჟიმში მოქალაქეების გატაცების, წამებისა და მკვლელობის საფრთხეებთან გამკლავება უწევს. ხშირად ვამბობ, რომ საქართველოს ორი ყველაზე მტკივნეული გამოწვევა გააჩნია, ოკუპაციისა და სიღარიბის სახით. საქართველოში შექმნილი ყველა დროებითი მუხტის მიუხედავად, ჩვენი ქვეყანა კვლავ იმყოფება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ადამიანის უფლებების მნიშვნელოვანი დარღვევებისა და გამოწვევების წინაშე. სრული მასშტაბით მიმდინარეობს მზარდი მილიტარიზაცია და წუთობრივად იზრდება დეპოპულაციის მასშტაბი. ყოველივე ამის შედეგად საქართველოს შუაგულში რუსეთის სამხედრო ბაზებია განთავსებული და ყოველდღიურად გვიწევს საქართველოს მოქალაქეები. კების გადაცების, წამების და კლუბის საფრთხეებთან გამკლავება. ამასთან დაკავშირებით 82 ტატუნაშვილის სიის მხარდაჭერისთვის მსურს მადლობა გადაუხადა ჩვენს პარტნიორებს. ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს გამოწვევები არამხოლოდ ქართველების დასაძლევი არამედ ჩვენი საერთო ევროპული მიზანია. მართლმართებით გაყოფილი საზოგადოებისა და ოჯახების გაერთიანება. საქართველოს ისტორიისა და ოკუპაციის განმაპირობებელი ფაქტორების დამახინჯების მცდელობის მიუხედავად არ მივეცემით სასოწარკვეთას და არ დავბეჭავდებით.
აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თემები უკვე აღარ არის პირველი რიგის თემები საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პრობლემაა. ეს არ არის ისაკითხი, რომელიც ჩვენ ან დაგვავიწყდება, ან როგორღაც გაქრება. დემონსტრაცია, რომელიც დაიწყო 20 ივნის, ეს არის ბუნებრივი გამოხატულება იმისა, რაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას წლების განმავლობაში. ეს არის გაწმილება იმის გამო, რომ არ არსებობს არანაირი პოლიტიკური პროგრესი ტერიტორიული გამთლიანების გზაზე. საქართველო არის მშვიდობიანი ერი და თავისთავად არის ქვეყანა, რომელიც არასდროს არ დასხმია თავს არც ერთ ქვეყანას. ჩვენ გვინდა, რომ ოკუპაციის საკითხი გადაწყდეს მშვიდობიანად და დიპლომატიური არხებისა და გზების გამოყენებით. რუსეთთან განახლებული დაძაბულობა მიუთითებს, რომ არსებული სტატუს ქვო მიუღებელია და ხელს არ უწყობს გრძელვადიან სტაბილურობას. 2005 წელს მოლაპარაკებების შედეგად ბათუმიდან გავიდა რუსული გემი, რომელსაც გაჰქონდა რუსული შეიარაღება. დარწმუნებული ვარ, თუ ჩვენ ყველანი მივიღებთ მონაწილეობას, თუ ჩვენ ავიცილებთ თავიდან შეცდომებს, ჩვენ აუცილებლად ვნახავთ, რომ რუსეთის სამხედრო ბაზები გავა გუდაუთიდან და ცხინვალის რეგიონიდან. აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილესადმი მიძღვნილ საერთაშორისო კონფერენციაზე დონალდ ტუსკი ერთადერთი მაღალი რანგის სტუმარი არ ყოფილა. ბათუმს 30-მდე ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირი სტუმრობს, მათ შორის არიან პირველი დიპლომატები. ვფიქრობ, რომ ამ პროგრამამ უკვე გამოიღო სასურველი შედეგი და მას წარმატება დავაფასებ, რადგან ამით სათავე დაედო თანამშრომლობის პროცესს, დაიწყო მთელი რიგი პროექტები განვითარებისა და რეფორმების კუთხით. ჩვენ გვიამაყება, რომ ინიციატორები ვართ და ის უნდა შევინარჩუნოთ მომავალში ევროკავშირის დღის წესრიგშიც. მიმაჩნია, რომ საქართველო ევროპული ქვეყანაა და განსაკუთრებით ახალგაზრდობა ევროპისკენ მისწრაფვის, რომელთანაც საერთო ღირებულებები აქვს. ევროპული პარტნიორობა და გაწევრიანების პროცესი შეიძლება განვიხილოთ როგორც კიბე, რომელზეც უნდა ახვიდეთ ჩვენ კი რისი გაკეთებად შეგვიძლია და თან ვალდებულნიც ვართ ამ კიბეზე მეტი ნაბიჯის გადადგმა. ამაში იგულისხმება რეფორმები, კორუფციასთან ბრძოლა და ყველა ის სიკეთე, რომელიც ამ პროცესს მოქალაქეებისთვის მოაქვს. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც მხარს უჭერს ევროკავშირის გაფართოებას. ასევე ვართ ქვეყანა, რომელიც მხარს უჭერს ისეთ პროგრამებს, როგორიცაა აღმოსავლეთ პარტნიორობა, როგორც მნიშვნელოვან პროგრამას, სწორედ ევროკავშირის სამომავლო წარმატებისთვის. ჩვენ ნათლავთ ხედავთ და გვესმის, რომ რაც უფრო მეტნი ვართ, მით უფრო ძლიერები ვართ. რაც შეეხება ნატოს, ფიქრობ, რომ მეტი პოზიტიური უკუკავშირი უნდა მისცეს საქართველოს. ჩვენ ვემხრობით წევრობის სამოქმედო გეგმის ამოქმედებას საქართველოსთვის, რადგანაც თქვენ 850 სამხედრო გაგზავნეთ სამშვიდობო მისიაში ავღანეთში. ეს არის ერთგულების ნათელი დადასტურება. პოლონეთი არის აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ერთ-ერთი ინიციატორი შვედეთთან ერთად. გსურს გავაგრძელოთ ამ 6 ქვეყნისადმი მხარდაჭერა. საქართველო ლიდერია ევროკავშირის სტანდარტებისთვის მზადების თვალსაზრისით. მომავალში კი შესაძლოა წევრობისთვისაც, რატომაც არა. მნიშვნელოვანი გზავნილია ის, რომ საქართველოსთან ასოცირების შეთანხმება საბოლოო მიზანი კი არაა, არამედ ევროკავშირისკენ გზა ასოცირების შეთანხმების სრულად იმპლემენტაციაშია. ვგულისხმობ იმას, რომ კარი არ უნდა ჩავკეტოთ იმის თქმით, რომ მორჩა ამ დროისთვის საკმარისია, არამედ აუცილებელია შეთანხმების პირობების სრულად განხორციელება. აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია ხვალაც გაგრძელდება. ღონისძიება კი შემაჯამებელი სესიით დასრულდება, რომლის სახელწოდებაც გახლავთ: აღმოსავლეთ პარტნიორობა 2020. გადავტვირთოთ და განვავითაროთ. აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილისადმი მიძღვნილ კონფერენციას 30-ზე მეტი ქვეყნის მაღალი რანგის სტუმარი ესწრება. ბუნებრივია, ჩვენ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობა და გარდა იმისა, რომ ამ კონფერენციის თემაზე ვესაუბრეთ და მათი შეფასებები მოვისმინეთ, თუ რა პერსპექტივები და შესაძლებლობები აქვს ამ უკვე წარმატებულად შეფასებულ პლატფორმას, ჩვენ მათ დაუსვით შეკითხვა ზოგადად რუსეთის ქმედებებთან დაკავშირებით, უფრო კონკრეტულად კი ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ მათ ვკითხეთ, როგორ აღიქვეს მათ, როგორ ხედავენ ვლადიმერ პუტინის 2 დღის წინ გაკეთებულ განცხადებას, რომლის მიხედვითაც კრემლის ხელმძღვანელმა საქართველო დაადანაშაულა გენოციდსა და ოკუპაციაში ერთის მხრივ, და ასევე ის განცხადება შევაფასებინეთ, რომლის მიხედვითაც ოფიციალურმა მოსკოვმა თავის მოქალაქეებს აუკრძალა საქართველოში ჩამოსვლა და ამის მიზეზად დაასახელა ის, რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანა არ არის. ევროპელი ლიდერებისგან ჩვენ მოვისმინეთ როგორც მოკლე რეპლიკები, ასევე ცელი პასუხებიც, თუმცა უნდა ითქვას, რომ ყველა მათგანი, ყველა ჩვენი რესპონდენტი საქართველოს მხარს უჭერს და ასევე მხარდაჭერას უცხადებს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს.
must be clear that Georgia can count on the EU. Ნათელია რომ საქართველოს უნდა ქონდეს ევროკავშირის იმედი ამრთულ სიტუაციაში. საქართველოს მიმართ ევროკავშირის სოლიდარობა არ არის დროებითი, ეს მუდმივად გაგრძელდება. ჩემი შეხედულებებისა და ემოციების გამო ალბათ უკეთესი იქნება თუ კი მეტ კომენტარს არ გავაკეთებ. აშკარა ფაქტია, რომ ამ დრომდე აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი 6 ქვეყნიდან 5-ის შემთხვევაში საქმე გვაქვს კრიზისებთან და საომარ ვითარებასთან, სადაც აგრესორი რუსეთია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გავაგრძელებთ სანქციების თანმიმდევრულ პოლიტიკას, როგორც არასწორ ქმედებებზე პასუხს. კაფიოთ უნდა გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია საქართველოს მიმართ ამ სიტუაციაში. საქართველო მარტო არაა, მე როგორც ევროკავშირის და კონკრეტულად გერმანიის წარმომადგენელს გუშინ იძულებით გადაადგილებულ პირებთან შეხვედრისას, კედელთან, მავთულხართებთან დგომისას, რუსეთის სამხედრო ინფრასტრუქტურის დანახვისას დეჟავუს შეგრძნება დამრჩა და გამიმძაფრდა პასუხისმგებლობა მხარი დამეჭირა საქართველოსთვის და არ დამევიწყებინა ის რეალობა, რომ ამ ქვეყანაში ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. ვფიქრობ, ჩვენ ძალიან ჩუმად ვიყავით ბოლო რამდენიმე წელი. გარემოზე შეთანხმებებზე, ასოცირებასა და დემოკრატიაზე საუბრები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამავდროულად არ უნდა დავივიწყოთ, რომ საქართველოს 20% ოკუპირებულია. ბატონმა პუტინმა ორი დღის წინ ისაუბრა ისტორიაზე და მოდით გადავხედოთ ისტორიას რა მოხდა 1991 წელს, როდესაც განისაზღვრა საზღვრები. პუტინმა დაედაინახოს ისტორია და არეცადოს თვითონ განსაზღვროს სიტუაცია, რომელიც რეალურად ჩარევაა. ჩვენ მტკიცედ უჭერთ მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მინდა მკაფიოდ განვაცხადო, რომ აღმოსავლეთ ევროპა ბატონი პუტინის უკანა ეზო არ არის. მეორე მხრივ, რუსეთი რჩება ჩვენს მეზობლად და გვჭირდება ღია, გულწრფელი და ამავდროულად კონსტრუქციული დიალოგი რუსეთთან სადაო საკითხების დასაძლევად, მაგრამ ჩვენ რჩებით საქართველოს გვერდით იმ სირთულეების გადასალახავად, რომელიც საქართველო-რუსეთის ურთიერთობებში არსებობს. თავსადევნებთ პოლიტიკურ პროცესს საქართველოში და რუსეთთან დაკავშირებით. ვფიქრობ, პრეზიდენტ პუტინის მხრიდან ძალიან მკაცრი გზავნილი იყო და ჩვენ მხარი დაუჭირეთ საქართველოს, რომელსაც აქვს უფლება იყოს სუვერენული ქვეყანა და გაატაროს თავისი პოლიტიკა. ამ შემთხვევაში გულისხმობ პროევროპულ პოლიტიკას. ჩვენ ყოველთვის ვიყავით ღია მხარდამჭერი საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის. ჩვენ ყოველთვის პრინციპულად ვეწინააღმდეგებოდით პოლიტიკის გამო ადამიანური თუ სავაჭრო ურთიერთობების გაფუჭებას. მე შევთავაზე თქვენს პრეზიდენტთან საგარეო საქმეთა მინისტრომ გაიზარდოს უნგრელი ტურისტების რიცხვი საქართველოში. საქართველოს ავიახაზებმა უნდა დაიწყოს ფრენა ბუდაპეშტი თბილისის მიმართულებით და ჩვენ მზად ვართ გაუკეთოთ რეკლამა საქართველოს. ასანიშნავია, რომ ვიზიარი, რომელიც არის უნგრეთში რეგისტრირებული ავიაკომპანია, არის ხილესი საქართველოში და დაფრინავს 80 ქვეყანაში. ჩვენ შევთანხმდით ტურისტული მიმართულებით ერთობლივი სამუშაო ჯგუფის შექმნაზე ეკონომიკური კომისიის ფარგლებში, რათა დავინახოთ კიდევ რა რაოდენობის ტურისტის ჩამოყვანა შესაძლებელი უნგრეთიდან საქართველოში. ევროპელ მაღალჩინოსნებთან ინტერვიუებს არ ჩაუვლიათ იმ კითხვების გარეშე, რომლებიც ეხება ქვეყანაში 20 ივნისიდან მიმდინარე აქციებს და ამ აქციების მოთხოვნას პასუხების გაცემის დროს. განსაკუთრებული ყურადღება ჩვენმა რესპონდენტებმა პროპორციული არჩევნების მნიშვნელობაზე საუბარს დაუთმეს. ჩვენ რა თქმა უნდა დაინტერესებულები ვართ, რომ ამ ქვეყანაში მიმდინარეობდეს პოლიტიკური და შიდა დებატები. ჩვენ კმაყოფილები ვართ, რომ უფრო მეტად მშვიდობიანი პროცესია. მე ასევე შევხვდი ოპოზიციის წარმომადგენლებს საზოგადოებასთან განხილვის დემონსტრირებისთვის. ჩვენ ევროკავშირის მხრიდან კმაყოფილნი ვართ, რომ არჩევნები პროპორციული წესით ჩატარდება. პრეზიდენტთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან საუბრისას, ასევე დებატებში მე პროპორციული წესით საპარლამენტო არჩევნების ჩატარების ჩვენი გამოცდილება გაუზიარე, სადაც პროცენტული ბარიერი გვაქვს. პოლონეთში ეს 5%-ია, სხვა ქვეყნებში 3%. თუმცა რასაკვირველია, ეს ქართველებზეა დამოკიდებული. გადაწყვიტონ, თუ როგორ სურთ ჩამოაყალიბონ დემოკრატიული სისტემა და საარჩევნო სისტემა. ჩემი განსაშელი არ არის, ვიცი რომ სამი მოთხოვნა იყო. ერთ-ერთი პარლამენტის აწ უკვე ყოფილი სპიკერის გადადგომას ეხებოდა და ის გადადგა. მეორე, როგორც ვიცი, ახალი საარჩევნო სისტემის მოთხოვნა იყო, რაც შესანიშნავია. უკვე 2020 წელს საქართველოში განსხვავებული ტიპის არჩევნები იქნება, ანუ პროპორციული სისტემით გამართება. მე შემიძლია წარმოვიდგინო, რომ საქართველოში პოლიტიკური სპექტრისა და მოძრაობების მრავალფეროვნება იქნება პარლამენტში. შესაძლოა გაჩნდეს კოალიციის შექმნის აუცილებლობა, რაც იმაზე უკეთესია, ვიდრე გამარჯვებული სარგებლობდეს მთელი სიკეთით. მესამე მოთხოვნა კი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა. ვიკითხე რა მოხდა იმ საღამოს, როცა ბევრი ადამიანი სერიოზულად დაშავდა. მითხრეს, რომ გამოძიება მიმდინარეობს.
ნულოვანი ბარიერი ერჯერ არა 2020 წლისთვის იძლევა ხოლმე ხოლმე იმ შედეგს, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას ექნება დამოუკიდებლად არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა, მათ არ მოუწევთ არავისთან შესვლა ფიქტიურ ბლოკში, არ მოუწევთ არავისთან იზოლებით გაერთიანება იმ მოცემულობის გამო, რაც აქამდე ჰქონდა. შესაბამისად, ერთჯერადად მოლოვანი ბარიერი ემსახურება იმას, რომ პოლიტიკური სპექტრი თანაბარ სასტატო პირობებში ჩაერთოს არჩევნები და დაიწყოს რეალური პოლიტიკური სისტემის, ოპოზიციური პარტიების და პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბება 2024 წლის არჩევნებისთვის, სადაც უკვე არის ბარიერიც და არის პროპორციული საარჩევნო სისტემაც. კონფერენციის ფარგლებში სხვადასხვა თემატური სესიის პარალელურად არაერთი ფინანსური შეთანხმებაც გაფორმდა, ორი ფინანსური დოკუმენტი გაფორმდა საქართველოსა და ევროკავშირს შორის, რომლის მიხედვითაც ქვეყანა 47 მილიონ ევრომდე დახმარებას მიიღებს მთლიანად. ასევე გაფორმდა არაერთი შეთანხმება, ურთიერთგაგების მემორანდუმი, ევროპის საინვესტიციო ბანკიც იყო ერთ-ერთი ხელმომწერი ამ დოკუმენტის, ურთიერთგაგების მემორანდუმს გულისხმობ და ასევე ხელი მოეწერა დოკუმენტებს, რომლებიც ითვალისწინებს ორმხრივ თანამშრომლობას საქართველოსა და ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებს შორის. მადლობა სოფო, ბათუმიდან პირდაპირ ეთერში სოფო ხანაშვილი საუბრობდა.